საღამოშიდობის და მადლობთ რომ გვიყურებთ. დასასწრებში მოკლე რემარკა. არჩევნების მოახლოებასთან ერთად ქართული რეალობა სულ უფრო ემსგავსება ფანტასმაგორიულ სიზმარს, სადაც ყველაფერი შესაძლებელია და მოვლენები ყოველგვარი ლოგიკის გარეშე ვითარდება. ყოველ ახალ დღეს ახალი უცნაური ცნობები მოაქვს. საინფორმაციო ლენტიდან აღებული სათაურებიც კი საკმარისია, რომ ადამიანს სურვილი გაუჩნდეს იჩქმიტოს და გაიყვიძოს. ბოლო ამბავი საარჩევნო სიაში პარტიების ნომერს უკავშირდება. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქართულ ოცნებას მეშვიდე ნომერზე უარი უთხრა. იურიდიული ასპექტების გარშევა ამ შემთხვევაში ნაკლებად საინტერესოა, როგორც ყოველთვის აქაც ორი მხარეა. ერთის მტკიცებით CSGO-ს გადაწყვეტილება სამართლებრივად დასაბუთებელია. მეორის მტკიცებით კომისია კანონის ნორმის არასწორ ინტერპრეტაციას იყენებს. როგორც არ უნდა იყოს, CSGO შეეძლო შვიდიანი ოცნებისთვის დაეთმო. კანონის დარღვევა დარც ეს ჩაითვლებოდა. შეეძლო, მაგრამ არ გააკეთა. არცაა გასაკვირი, უკვე დიდი ხანია საქართველოსში თამაშის ორიგინალური წესები მოქმედებს, რომლის მთავარი ნიშანი წესების არარსებობაა. ამიტომ აქ ყველაფერი შესაძლებელია, ყველაფერი, რაც ერთ პარტიას სურს. წესიერი არჩევნები კი ამ პარტიის მისწრაფებების სიაში პრიორიტეტული არ არის. ვაი და გავიყვიძოთ. ეს იყო რემარკა. შემდეგ რუბრიკაში ქართობანკის გენერალური დირექტორი ნოდარ ჯავახიშვილი ქართობანკი კვლავ დააჯარიმეს. ამჯერად 11 მილიონი ამერიკული დოლარით. ჯარების მიზეზი ბანკის მიერ იძულებითი მართლობის პერიოდში დამტკიცებული 50 მილიონიანი კრედიტების გაცემაზე უარი გახდა. სამშვიდობო საბატონო და მადლობა მოგზაურობისთვის. გილოცავთ. დიდი ხანია ხარ დაუჯარიმები ხარ და ალბათ ისევ მოგაქციეს ყურადღება. სამშვიდობისა, იესალოვიჩის მაყურებელს, ისე ვიტყვი რომ თქვა კორექტული არ არის 11 მილიონით არ დაუჯარიმები ვართ. პრინციპში ის 10 მილიონი, რომელიც ჩვენმა დროებითმა წინამორბედებმა დაგვიტოვეს იმ დანარჩენ 40 მილიონ დოლართან ერთად, რომელსაც ალბათ ახლოს ხანებში ამავე კონტექსში ვიხილავთ. ეს არ არის ჯარიმა, ეს არის დაგვავალდებულეს ის, რაც არ გვინდოდა და არ შეიძლებოდა ქართული კანონმდებლობითაც და საერთაშორისო საბანკო პრაქტიკის შესაბამისადაც, მაგრამ ის დაგვავალდებულები რომ გადავიხადოთ, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ როდესაც ხელშეკრულებზე საუბრობდით, ვამბობდით, რომ ძალიან კაბალური იყო. იქ ლაპარაკები ბატონო. იქ 0.5% ყოველდღიურ ზარიცხავენ და აი ამ 11 მილიონში თქვენ რო ბზანეთ და სინამდვილეში 12 მილიონი 600-ია. 850,000 უკვე ჯარიმა. ასე. პირდაპირი ჯარიმა. თუმცა საბოლოო ჯამში მაგას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის ის, რასაც ასე ვთქვათ, ყელში გუჭერენ ხელს და გვეუბნებიან, კანონი არ ვიცი მე ბატონო, სამართალი არ ვიცი, აი ამას გადაიხდი. ანუ დატოვებ ბანკს შენ და მე ბანკს გავაკოტრებ თუ შენოთ. ანუ თქვენ პრაქტიკულად ახლა მივიღეთ სიტუაცია, როდესაც ბანკს აიძულებენ გასცეს კრედიტი. ეს არის არსი ტელეონობის. და მითუმეტეს რომ ამის არანაირი იურიდიული საფუძველი არ არსებობს, იმიტომ რომ ის ხელშეკრულებაც კოთ გენერალური რომელზეც მიდიოდა აპელირება და სხვათა შორის მე ამაზე მინდა მეკითხა არსებობს ხელშეკრულება, სადაც თქვენი ხელმოწერაა, როგორც ჩვენ გავიგეთ. ანუ იყო რაღაც მოლაპარაკება იყო შეიძლება. მაბატიოს დღეს მე ჟურნალისტებს უთხარი და გავკადნიერდები და თქვენს მაყურებელსაც ვეტყვი. ჩემი ხელმოწერა თუ მანამდე ან მას შემდეგ მაინც არ წაიკითხე, რაზია ეს ხელმოწერილი? მე მაგალითად ქორწინების მოწმობაზე სამ ხელმოწერილი. მაგრამ ქორწინების მოწმობაზე ჩემ ხელმოწერას რო წაიკითხე, უნდა ცოტა მაღლა ახვიდე და წაიკითხო ვის თანამ აქვს ხელი მოწერილი. არა მაქვს მე ყველა ქალბატონთან არანაირი ვალდებულება. ის კონკრეტული გვარი და სახელია ჩაწერილი. ანუ როცა აფრიალეს ეს ჩემი ხელმოწერული დოკუმენტი, არავინ არ ინება, რომ წაეკითხა შიგ რა ეწერა. გითხარით რა წერია? იმ დოკუმენტში ძალიან გარკვევით შავით თეთრზე, ჩემთვის უკვე წითლად გახაზული მარკირებულია, პირდაპირ წერია, რომ ეს ხელშეკრულება არ არის ვალდებულება. და უფრო მეც გეტყვით, იქ რო წერია, მარტო იმაზე კი არ არის საუბარი. საბუღალტრო აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტებითაც გენერალური ხელშეკრულება არ არის ბანკის ვალდებულება და ის არ აისახება არც ბანკის ბალანსზე, არც ბალანსგარეშე ანგარიშზე, არ მონაწილეობს არც ბანკის ლიკვიდურობის გათვლაში და არც ერთი პრუდენციული ნორმის გათვლაში. ანუ მარტო რო გენერალური ხელშეკრულება არის შეჭრება რაღაც პირობებზე. ჩარჩო ხელშეკრულება, სადაც განსაზღვრული არ გენერალური ხელშეკრულების ფართო ლიმიტი, რომელიც შეიძლება არც დადგეს ამის გაცემის აუცილებლობა, ვთქვათ მაქსიმალური საპროცენტო განაკვეთი და ზოგადი პირობები. რომლის დაკმაყოფილების შემთხვევაში
შესაძლებელი იქნება გაფონდეს კონკრეტული საკრედიტო ხელშეკრულება, რომელიც უკვე ვალდებულებაა. რაღან ესე ჩაუღმავდი. მე რამდენიმე მუხსა ვიკითხავ გენერალურ ხელშეკრულებისას. და ვიკითხოთ რაზე არის საუბარი. ეხლა აი გენერალურ ხელშეკრულებაში არის ესეთი პუნქტი 1-1. გენერალურ ხელშეკრულების ფარგლებში კლიენტის წერილობითი განაცხადის საფუძველზე ბანკი უფლებამოსილია, არავალდებული, ცალკე გაფორმებული ხელშეკრულებით გასცეს კრედიტი და ასე შემდეგ. პუნქტი 1-2. გენერალურ ხელშეკრულების ფარგლებში კლიენტის წერილობითი განაცხადის საფუძველზე და ბანკის თანხმობის არსებობის შემთხვევაში წინამდებარე გენერალურ ხელშეკრულების პუნქტი 1-1-ში მოხსენებული საბანკო პროდუქტები შეიძლება ისარგებლონ აგრეთვე მესამე პირებმა. 2-4 პუნქტი. წინამდებარე ხელშეკრულების შესაბამისად თითოეული კრედიტის ოვერდრაფტის ან საბანკო გარანტიის გაცემის აკრედიტების გახსნის საკითხს ბანკი ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში განიხილავს ცალკე კლიენტის წერილობითი განაცხადის საფუძველზე და წვეთს დამოუკიდებლად, რომელზეც გაფორმდება ცალკე შეგულება და ერთსავე კითხავ კიდე 2-5 ბანკი არ არის ვალდებული გენერალურ ხელშეკრულების ლიმიტის ფარგლებში გასცეს კრედიტები, ოვერდრაფტები და ასე შემდეგ, თუ კლიენტის ან მესამე პირების მიერ წარმოქმნილი ფინანსური გაანგარიშებანი, უზრუნველყოფა ან სხვა მონაცემები, აგრეთვე კრედიტების მიზნობრიობა არ აკმოყოფილებს ბანკის მოთხოვნებს. ჩვენ ბევრჯერ გავხაზეთ. პრინციპში ეს ხელშეკრულება, ხერაც თქვენ წაიკითხეთ, საერთოდ არაფერი ვალდებულება აქედან არ ჩანს, ხო? უფრო მეც გეტყვით. ამ ეს ხელშეკრულება საერთოდ არ არსებობს რეალურად. და გეტყვით რატო? 10-1 პუნქტში წერია. ამ გენერალურ ხელშეკრულების 10-1 პუნქტზე საუბრობ. წინამდებარე გენერალური ხელშეკრულება ძალაში შედის მას შემდეგ, რაც კლიენტი წარმოადგენს ამხანაგობა ხილიანი 96-317 დაზარალებულთა ერთიან ნოტარიულად დამოწმებულ გადაწყვეტილებას, რომ შეპეს ბეტამაქსის დამფუძნებელი და დირექტორები არიან მათი ნდობით აღჭურვილი პირები. ეს დოკუმენტი დღესაც არ არის წარმოდგენილი. ანუ პირდაპირ ჩანს, რომ ძალაში არ არის შესული და ამ ძალაში არ შესული ხელშეკრულებით ნოტარიუსმა, ქალბატონმა დამავიწყდა. არ აქვს მნიშვნელობა მის გულში. ნარგიზამ არა აქვს მნიშვნელობა საზოგადოებისთვის. ნარგიზა მინდიაშვილმა ეს საერთოდ არ მიყვარს ესეთი გამოთქმების ხმარება, მაგრამ აი ამ დოკუმენტში, რომელიც მას მედიას დაუგზავნე, მე ვერ მოვძებნე სხვა სიტყვა და ყაჩაღი ჩავწერე. ჯერ ერთი აი ამ ხელშეკრულების შვიდი ხელშეკრულება დაამოწმა ქალბატონმა ნარგიზამ. დამოწმების დროს დაშვებული აქვს თავისივე კანონის ნოტარიატის შესახებ უნიშნულოვანესი მუხლი, რომელსაც არ განუმარტა მხარეებს, რა შედეგებს წერილობით უნდა განემარტა ეს კანონშია პირდაპირ. და აქედან გამომდინარე, მისი დამოწმებული ნოტარიო დამოწმებული დოკუმენტი თავისთავად არის უკვე არალეგიტიმური. და მერე გვაკისრებს ვალდებულებას ძალაში არ შესული ხელშეკრულებით, რომლის ბაზაზეც გაფორმებული არის უკვე ვალდებულება დროებითი მმართველის ბატონი უგულავა. არა, ამ შემთხვევაში უგულავაც მონაწილეობს, სამი ადამიანი მონაწილეობს, მაგრამ გენერალური დირექტორი იყო ბატონი ზარქუა. და იმ მასში, რა ქვია, თვითონ ის ხელშეკრულებაც, რომელსაც ბატონმა ზარქუა მოაწერა ხელი და ვალდებულება აკიდა უკანონო უსაფუძლო რესურსებით არაუზრუნყოფილ და ასე შემდეგ. იქაც კი არის პუნქტი, რომელიც ერთმნიშვნელოვნად მიუთითებს, რომ არც ის ხელშეკრულება არ არის მოქმედი. აი ახლა იმ ხელშეკრულების 3-4 ერთ პუნქტს ავიკითხავ. ბანკი ვალდებულია წინამდებარე საკრედიტო ხელშეკრულების ხელის მოწერიდან 5 სამუშაო დღის ვადაში სესხებლის მიერ დამატებით წერილობით მოწოდებულ საბანკო ანგარიშზე სესხებელს ჩაურიცხოს ამ ხელშეკრულების გათვალისწინებული თანხა. აი ეს დამატებითი წერილობითი არ არის მოსული. არ არის არც დღეს და მეაქციეთ ყურადღება, მას არ ჭირდება დიდი იურისტობა, ან თქვა სამეურნეო სამართლის მცოდნეობა, თუმცა ეს იურისპრუდენციაში არ ასაკურველია თავადაც. 5 სამუშაო დღის ვადაში თუ ეს არ გახდება, მე-6 დღეს მე უფლებას აღარ მაქვს რომ გავწე. ანუ ამ ნაწილშიც არ არის ეს ამოქმედებული და ბათილია. და აი ამ ბათილი ხელშეკრულებით, ხელშეკრულების აი ამ მუხლით ზუსტად რო 5 დღეში არ გავეცი, მაჯარიმებს ეს ქალბატონი და მაჯარიმებს კი არა, მაკისრებს ამ ვალდებულებას, წერს ახსრულების საახსრულებო ფურცელს, რომელსაც არაფერი ქართულ კანონმდებლობაში არ აჩერებს. ბატონო, და ჩვენ ახლა უკვე აღარ ვლაპარაკობთ მე მგონი საბანკო სამართალზე და აღარ ვლაპარაკობთ კრედიტების გაცემის წესებზე. რაღაც სხვა ამბავი არის ახლა ქართულ ბანკის თავზე და მე მგონი ეს დაფარული აღარ არის უკვე. ხო, იმიტომ რომ საერთოდ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გამოჩნდა, რომ ჩვენ ხელისუფლებას ძალიან რომ უნდა ორიგინალური დამოკიდებულება აქვს ხვისი ფულის მიმართ. ძალიან დელიკატური ხარ.
ხო, არ ვიცი. ანუ ადამიანებს თხოვს ანგარის იმაზე, რაში დახარჯეს მათ ფული და ბანკს კიდე ავალდებულებს გასცეს კრედიტები. ანუ ყველაფერი შეიცვალა ამ ხერხს. თავი ახალი თამაშის წესები შეიქმნა. არა, რატომ გიკვირთ? შემოვიდნენ ისეთი მოთამაშეები, როგორიც არის ვთქვათ, მოგელაძე, კონკრეტული მოსამართლეები, რომლებიც ყვეტავენ რასაც უნდათ. ცოტა ხანში თუ აქამდე არ ჩარეულან უფლის მოვალეობებსაც აიღებენ თავის თავზე და დარწმუნებული ვარ ანალოგიურად წარმატებულად გაართმევენ თავს, იმიტომ რომ ახლა მახსოვს ორი მოსამართლის ახალგაზრდა ქალბატონების სახეები, როდესაც იხილავდნენ ჩემი პირადად და ჩემი კოლეგების დაჯარიმების საკითხს, როდესაც ისინი მიმტკიცებდნენ, რომ მე ვერ ვადასტურებ ჩემი ფანხების წარმოშობას, მაშინ როდესაც ყველა ბუნებაში არსებული დოკუმენტი იყო წარდგენილი, რომ მე მქონდა 20ჯერ მეტი შემოსავალი ვიდრე შევიტანე და ამ კონკრეტული 17000-ისთვის 20000 პირდაპირ დამტკიცებული აი ამ კონკრეტული, იმიტომ რომ ვამბობდი რომ აი ამ 20000-დან შევიტანე. სახელმწიფოს გადახდილი იყო ფაქტობრივად. კი, სახელმწიფოს მოცემული და ჩემი პროტესტის საფუძველიც დავდე, რომ რატომ მქონდა ეს პროტესტი და ამ პროტესტის გამოხატვა და ბოლოს როცა მაინც ტიპაჩი მობიშაპკიო რა, მოდის ვიხდი ქართულად თუ გადა. ხოდი რატომ არ გახურავს ეს ჩვენ? თუმცა ანეკდოტია თვითონ რუსული და ამიტომ ვიხმარე. აი ამის მერეც რა, როცა მაინც მე რა ვკითხე, რომ კარგით ბატონო 20000 არ ყოფნის 17000. ეს თქვენი არითმეტიკა და არ მიკვირს, იმიტომ რომ ჩვენ გვაჩვენეს არითმეტიკა, როცა ნული გამრავლებული 10 კონკრეტული ციფრი იყო. არ მიკვირს ეს. მაგრამ მითხარით, თქვენს არითმეტიკაში 20000 არ ყოფნის მთლიანად 17000, მაგრამ მის რაიმე მიზერულ ნაწილს მაინც არ ყოფნის მთლიანად 17000, რატომ აჯარიმებ? და პირდაპირ თქვი სიტყვა, ლარი და 70-საც არ ყოფნის, ის მაინც გამომიკერით 17000. არა ბატონო, მთელი 17000, იმიტომ რომ ესე უნდა კონკრეტულ მოსამართლეს და არა აქვს მნიშვნელობა ეს კონკრეტული მოსამართლე დღევანდელ მოსამართლეებს შორის სამწუხარო, მაგრამ ფაქტია, რა გვარს და რა სახელს ატარებს. იმიტომ გითხარით, არის ქალბატონი ნოტარიუსის გვარს არ ქონა ამ შემთხვევაში განსაკუთრებული მნიშვნელობა? არა, აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ მას ვინმე ახლობელი ყავს და იმათან გამარჯვების თქმისა უნდა შერცხვეს. ბატონო, და რა მაინტერესებს სირცხულზე კითხავ ზუსტად? არსებობს ბანკების ასოციაცია. საკმაოდ ძლიერი ორგანიზაცია იყო, ბევრი წლის წინ თვითონ ბანკში მუშაობდი და მახსოვს ძალიან აქტიური იყო. ეხა ქართო ბანკი, მე როგორც ვქედავ, ცალკე არის ესე მოტოვებული, არავინ მხარს არ გიჭერთ. დაიბარეთ ბატონი ზურაბ გვასალია, რომელიც მე მგონი დედამის ზურგზე პირველი ბანკის გაჩენის მერე საქართველოში საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელია. დაიბარეთ და კითხეთ. სხვადასხვა მე მქონია მასთან ძალიან ხანმოკლე საუბარი. დიდი ხანია მას იცნობთ ახლა რამდენი? რასაკვირველია? თუ რაღაც პირად დონეზე მაინც თუ გისაუბრია. არანაირი ახსნა არ აქვს ყოველ შემთხვევაში. მე არ ვიკადრებ იმ წინადადების თქმას, იმიტომ რომ მართლა უნდა წავშალო ეს კაცი ქართული სინამდვილიდან. რაც მან მითხრა ვითომ ნახევრად ხუმრობით, რა შემთხვევაში დაგვიდგებოდა გვერდზე? არ მეტყვით. ხო, არა, არ გეტყვით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ზურაბს შვილებს ყავს და შვილიშვილებს. მაგრამ ფაქტია, ხო, რომ ეს არის ხელისუფლების ყურმოჭრილი მონა და ასრულებს პირდაპირ მათ დავალებას, თორე ჩემი ბოლო მიმართვა მის მიმართ ასოციაციის მიმართ. როცა არაერთგზის მიმართე რომ განიხილეთ ასოციაციაზე, იმიტომ რომ ასოციაციის წესდებას თუ ნახავთ, ნახავთ რომ უპირველესი და ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ემოცია არის კომერციული ბანკების ინტერესების დაცვა. და მივწერე რომ თუ არ დაიცავთ კიდე ერთხელ ჩემს მოწოდებაზე კომერციული ბანკის აბსოლუტურად საფუძვლიან მოთხოვნებს და მის ინტერესებს და ამით არ შეას ანუ უგულებელყოფთ თქვენს უპირველეს ფუნქციას, მაშინ ეს წერილი ჩემი ჩათვალეთ ჩვენს განცხადებად, რომ ჩვენ გავდივართ ასოციაციაში. და რასაკვირველია, იმის მერე ალბათ სამითვეა გასული რეაქცია არ ყოფილა და ეს ერთმნიშვნელოვნად ნიშნავს, რომ ჩვენ აღარა ვართ ამ ასოციაციის წევრები. მაგრამ ეს არც ბატონ ზურაბ გვასალიას არ ედარდება, არც დანარჩენ 18 ბანკს. ამ 11-ს მაპატიეთ. თუ 12 მილიონი ნახევარზე არის საუბარი. რასაპირებთ? ერთის მხრივ არ გეკუთვნით, მაგრამ მეორე რო გეკუთვნით ამის გადახდა ახლა. ხო, სასამართლო თუ გამოიტანს, რას იზავთ? აღეთ არ სასამართლო არაფერს აღარ გამოიტანს, სასამართლომ შეიძლება ჩვენი გამამართლებელი განაჩენი გამოიტანოს, რომ დანარჩენ შემთხვევაში ეს ახსრულებად ახსასრულებელია. მაგრამ მოდით ჯერ წეგანდელ საკითხს მოვუბრუნდები. აი ძალიან ხშირად მეკითხებიან ჟურნალისტები, რომ აი 90000-ზე დაგაკისრათ. ვთქვათ სასამართლომ, ჯერ მოგელაძემ, მერე სასამართლომ, მერე ბოლო ინსტანციამ, აპელაციამაც. ამას გადაიხდით? მე უბრუნებ კითხვას, რო გადავიხადო მოგელაძე 90000-ს 10-ზე არ გამიმრავლეს? აუ 5-ზე. თუ 17, არა უკვე 10-ზე, იმიტომ რომ განმეორებით იქნება. ხო. თუ 17000 ვერ დავასაბუთე 90, როგორ დავასაბუთო?
იმიტომ რომ ეს მეთოდები, რომლითაც მთელ სოფლიოში დასტურდება რაღაცა, აქ არ მოქმედებს. ეგ ეუბნებით შეიძლება შაყირია რა საკურველი, მაგრამ მოსამართლეს ის უთხარი, ყველა ბუნებაში არსებული საბუთი წარმოგიდგინეთ. ეგ თუ მოითხოვთ, მეყარი მითხარით და papa ჩემი ყოლას ურაცას დავახატებ აქ, იმიტომ რომ მეტი არ არსებობს. და ეხლა 90 როგორ გადავიხადო? და ეხლა მაპატიეთ რა. ვთქვა, ჯერ ერთი არ აქვს მაგის შესაძლებლობა და ძალიანაც რომ მომინდომოთ, ვერ გადავიხდით მაგას. მაგრამ ვთქვა და ყოფილიყო ეს შესაძლებლობა გადამეხადა. მაშინ დანარჩენი 40 მილიონს არ დამაკისრებდნენ, უკვე საფუძვლიანად და ქართულ საზოგადოებას ვერ გავაგებინებდი. ის თუ გადაიხადე, ამასაც უარიხდი. სულ ყველა უკანონოა. ამიტომ რო გქონდეს კიდე შესაძლებლობა, ჩვენ არ გადავიხდით ამას, იმიტომ რომ ეს არის კონკრეტული კლიენტის ხელისუფლებასთან ერთობლივად ბანკის საწინააღმდეგო დანაშაულებრივი ქმედება. თუ მე ვიყავ თქვა რომ ბანკს აკოტრებენ მიზანად. რასაკვირველია? რასაკვირველია და აქ რა არის დამალული? ხელისუფლების მიერ დანიშნული ადამიანები მოვიდნენ 7 სამუშაო დღეში მთლიანად არასრულ ორ კვირაში და აქციეს ბანკი. წავიდნენ და თქვა ზარკუა მთავარი დამაქცევარი, ну არ ვიცი ხო მთავარი რომელია უფრო უულავა თუ ზარკუა, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მაინც სწორე იქნება რომ თქვა. რამდენადაც მე ვიცი ეროვნული ბანკის თანაშემწე დააწინაურეს, რატომ კარგად გიმუშავიაო. ხო, ეგ ზოგ მართლა გენიოსებს მკლავებს ჭრიდნენ და აი ამისთან უბადრუკ ადამიანებს აწინაურებენ ბატონო. გაუძლებთ ბატონო და ყველა კლიენტის სახელით გეკითხებით ამ შემთხვევაში. იცით რა არის? მე გაუძლებ. ჩემი კოლექტივი გაუძლებს. ბანკი თუ გაუძლებს? აი ბანკი ამათ შეუძლიათ. მე ბევრჯერ მითქვია, ტოკიო მიცუბიშის ბანკის დახურვა რომ მოინდომოს იაპონიის ხელისუფლებამ და თავს ნებამისს საკუთარ თავს, აი ესეთი აღვირახსნილი მეთოდებით იმოქმედოს, გარწმუნებთ 10 თვეკი არა ჩვენ რო გავძლებთ. 10 დღეს ვერ გაძლებენ. ჩვენ გვაქვს კიდევ შანსი, მაგრამ ყველა ამ ნახვს თუ აგვიფეთქებენ, ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ მე საზოგადოებას ადრეც უთხარი. დღეს ჩვენი დამფუძნებლები არ აპირებენ აი ამ გაუგებრობაში დამატებითი ფულები ჩადო. და ახლა მე კი უხوارა ვარ. ძალიან დიდი მადლობა დოდარ ჯავახიშვილი, ბანკ ქართლის გენერალური დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში ქართული ოსების მაჟორიტარი დეპუტატობის ახალი კანდიდატი თერჯულის რაიონიდან ზაზა გოგსაძე. რეკლამის შემდეგ. ქართული ოსების მაჟორიტარ დეპუტატთა კანდიდატების სიაში ცვლილებაა. თერჯულის რაიონში კენის ომარ ნიშნეიძის ნაცვლად ზაზა გოგსაძე იყო. ზაზა გოგსაძე წლების განმავლობაში იტალიაში საქართველოს ელჩი იყო, თუმცა ბოლო ისტორია, რომელთაც მანტელე მოყურებლებს თავი დაამახსოვრა, ისევ და ისევ დაჯარიმებებს უკავშირდება. ზაზა გოგსაძე დღეს მატრიცის სტუმარია. სამშვიდობოა ზაზა, მადლობა მოსვლისთვის. არც კი ვიცი, უნდა მოგილოცოთ თუ არა მაჟორიტარ დეპუტატად გასვლა. მოსალოცია თუ სანერვიულო უფრო არის? არა, სანერვიულო როგორ არ არის, მაგრამ მე მივდივარ მოგებისათვის და აუცილებლად მოვიგე. იტალიიდან თერჯოლაში ესე ძალიან საინტერესო ნახტო. კი, კარგია, თერჯოლი არის ფრანგულად ლამაზი მიწა და აი ძალიან ლამაზი მიწაა მართლა. ეს თერჯოლის რაიონი ძალიან ლამაზია და კიდევ უფრო ლამაზი უნდა გავხადოთ, იმიტომ რომ ის ბუნებრივად არის ლამაზი, მაგრამ სხვა ლამაზად იქ ხალხი არ ცხოვრობს. სანამ თერჯოლის ზურ ვილაპარაკებთ, მინდა გითხოთ ამ 7 ნომერთან დაკავშირებით. დიახ. ანუ ჩამოგართო 7 ნომერი, არ მოხსეს. არა, იცით რა, ძალიან ძნელია ამ ამაზე ჭიდაობა მიდის ამ 7 ნომრის შემოთმევაზე და არჩევ, მაგრამ ნუ ეს არის სასაცილო ხა, ხელისუფლებას ეშინია ჩვენთან ნუმეროლოგიური ამბავია ეს. არა, ეს არის სპეციალურად ხა გაკეთებული და შეიძლება და შოთო მეტი პრობლემა შეგიქმნან, მაგრამ არავით არის პრო ბუმერანგივით უბრუნდებათ ყველაფერი უკან, გოგი. ესე იგი, რაც არ უნდა, რანომრითაც არ უნდა გავიდეთ. მთავარია რითი გადიხარ, რა მოგაქ ხალხისთვის. ეს არის ეს არის ცდელობა, ხალხი უკვე მიეჩვია რომ 7 ნომერია და თქვა სხვა ნომერს მოგცემენ, რაღაც დაბნეულობის გამო. ეს არის მათი გადმოსახედიდან, აი რაღაცნაირად ხელი შეხება. ბუნებრივია მართლა რომ 7 ნომერს რო შეიძლება მიაჩეო და 7 ნომერი, 7 ნომერი, მაგრამ არავით არ იცი რა დიდი მნიშვნელობა ამას პრინციპში არ აქვს, იმიტომ რომ პრინციპში მე თვითონ შევა აბსოლუტურად უკუ ეფექტი მიიღო, იმიტომ რომ უკუ ეფექტი ამბავი შეიქმნა რაღაცა. ეს ჩეულებრივ ვითარებაში იყოს, ჩეულებრივ ვითარებაში რაღაც აი 7 ნომერი არა და მე შენ სხვას მოგცემენ, შეიძლება იქ რაღაც მნიშვნელობა ქონდეს, იმიტომ რომ ხალხი მიეჩვია ამ 7 ნომერს რაღაც, მაგრამ ეხლა ხალხმა ხო იცის რომ შენ რატო გართმევენ ამ 7 ნომერს, ხო შეგიქმნან ხელოვნური ბარიერი. აი ეშინიათ ყოველფერს ისიც რა საკეთებენ. ახლა მე მაგალითად ერთ მაგალითს მოგიყვანთ. თერჯოლის ახალ თერჯოლაში იქვია ერთი სოფელი ახალი თერჯოლა, ჩამოფრინდა პრეზიდენტი
და იქ ქონდა რაღაც შეხვედრა მოსახლეობასთან და უცებ გაიპარა ესეთი ფაქტი, რომ აი ხმის გამაძლიერებლები ჩამოიტანეს სპეციალურად ტაში ჩაწერილი ტაშია წარმოგიდგენია და უცებ ხალხი დაიბნა რაღაც ტაში ვინუკრავს ამ ტაშს რა უკრავს და აი ესე დადიან მთელი საქართველოს მასშტაბით, აი ეს მოყავთ ხალხი, ესე უკრავენ ტაშს და აი ეს ესეთი აი ცრუ სახელმწიფოში ცხოვრობთ რა, რომელიც ცრუ ხელისუფლების დროს ცხოვრობთ, რაც აუცილებლად სასწრაფოდ უნდა გამოვასწროთ. ხა იტალიას არ იცლება დიდ დემოკრატიულ სახელმწიფოდ, მაინც და მაინც იქაც რაღაც თავიანთი პრობლემა. როგორ არ იცლება დემოკრატიულ სახელმწიფოს იტალიაში? აი მაგალითად სოფელ გოდოგანში დავდიოდი, მე ერთი 5 დღე იქით ვიყავით, 6 დღე, ხა ბოლო 5-6 დღე დავდიოდი და ესე მოსახლეობა ყველგან ხვდება, სადაც არ ჩამოვივლიან ყველგან დიდი ენთუზიაზმით, დიდი აი სოფელში ვაკეთებთ ხოლმე რამ თვითონ სოფელში რამოდენიმე უბანში შეხვედრებს და ცენტრში ჩამოვულია თურმე იმას გამგებელს და უთქვამს რომ არ გახვიდეთ, იმიტომ რომ რაღაც პრობლემები შეგექმნებათ, ერთი ორჯერ ჩამოვულია მოსახლეობას და ეხლა ეს რომელი იტალიაში ამ ეს რომ მოხდეს, ნუ ხალხი ვერს გაიგებს, აი ესეთი რაღაცა რომ მოუყენ ნებისმიერ იტალიელს, უბრალოდ ვერ გაიგებს. ჩვენ რომ მივდივართ აი დავუშვათ. არა მე იტალიას არ ვიჩი, უბრალოდ დღეს კითხულობ დემოკრატიული ქვეყნების სიას და სრულ დემოკრატიაში იტალია არ გადის. არ გადის არა. პრობლემებიენ დემოკრატიაში. ჩვენ წარმოგიდგენიეთ როგორ დემოკრატიაში ხდება, თუ იტალია სრულ დემოკრატიაში. ჩვენ ვართ უგანდის შემდეგ სიაში, იმ ჩამონათვალში. აი ხე მე გეკითხებით პრეზიდენტი რომ ამბობს რომ ჩვენ მივდივართ ევროპისაკენ. ჩვენი გზა არის ევროპის გზა. ჯერის ერთი ჩვენ პროგრამას ეგენი არ ახმოვანებენ სპეციალურად, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხელ გვაქვს გაცხადებული რომ ჩვენი გზა არის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის უნდა გავაღრმავოთ მუშაობა, უნდა ინტეგრირებისკენ მივდივართ ევროკავშირში, ინტეგრირებისკენ მივდივართ, მაგრამ ამავე დროს ვამბობთ რომ რუსეთთან ურთიერთობა არის ლაპარაკია, დიალოგია დასაწყები, იმიტომ რომ ანომალიური მდგომარეობა და რაღაცნაირად ეს მკვდარი წერტილი და უნდა დავძლოთ ხო ეს პროცესი, იმიტომ რომ უნდა მოვაგვაროთ ჩვენ უამრავი პრობლემა გვაქვს მოსაგვარებელი. აი ხა გეკითხებით, როდესაც ვაცხადებს პირველ რიგში ხო პრეზიდენტი ხშირად აცხადებს რომ ევროპა ჩვენ ევროპის ნაწილი ვართ, რომელი ევროპის ნაწილი გამგებელი რო ჩამოივლის და იქ იმაზე არ ვიხვიდი, იმის მაგივრად რომ გამგებელი თვითონ უნდა ეცადოს რომ მოვიდეს ოპონენტთან და ელაპარაკოს იქ ვინც არის მაჟორიტარობის კანდიდატი ნაციონალების მხრიდან, უნდა ცდილობდეს ჩემთან შეხვედრას, ჩემთან ერთად ხალხში გამოსვლას, ჩემთან ერთად საუბარს, ოპონირება გამიწეს, მე მზათა ვარ, სადაც უნდა ოპონირებას გავუწევ, გინდა ხალხთან, გინდა ტელევიზიით, პირდაპირ ეთერით. და შეთანხმები მე მგონი დებატებში დღეს შეთანხმებული ძალიან საინტერესო განცხადება იყო ხალხთანში რატარიაკიშვილის, მათ შორის ამაზეც მინდა კითხოთ, ბოლოს და ბოლოს გაირკვა პირველი ორი ნომერი ვინ იქნება ნაციონალური მოძრაობის სიაში, ვანო მერაბიშვილი და დავით ბაქრაძე, რომელი იქნება ამ შემთხვევაში, ახლა არ არის ალბათ მნიშვნელოვანი. ანუ ცო გავიგეთ თავი ოპონენტი ვინ არის თქვენი. როგორ უკვირთ ახალხს? რაღაცა ძალიან ჩეულებრივად ჩვენ დარწმუნებული ვართ გამარჯვებაში. ჩვენ მხარეს არის სიმართლე. ვინც გინდა თის იყოს, გინდა პირველი და გინდა მეორე ნომერია. ჩვენ პრობლემა შეელოდით რომ ეს ორი ადამიანი იქნება და მოსალოდნელი იყო. კი, რატომ არ ველოდით? ნუ ხა ვიღაცა ხომ უნდა ყოფილიყო და ესენი არიან ერთ-ერთი ხელმძღვანელი ძალა ამ ნაციონალური მოძრაობის და დააყენეს პირველ მეორე ნომერად. იმიტომ რომ ზოთა ვართ. თეთრში თქვენ რატომ დაგასახელეთ ზოზა? იცით რა? კი, არა, უბრალოდ ჩაითვალა ომარ ნიშნიძე, ჩემი მეგობარი, არ ჩულობთ კარგი პიროვნება, პროფესიონალი, პროფესორი გახლავთ ის. ჩვენ ვაგრძელებთ ერთად მოს ერთად მუშაობას, ერთად ბრძოლას. სიაში გადაიწყო. უბრალოდ სიაში გადაინაცვლა მან და ჩაითვალა ჩათვალეს რომ ნუ მე შეიძლება უფრო ეფექტური ვიყო. ეს რა სტანდარტული კითხვაა, მაგრამ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს ეკითხებიან. თერჯოლასთან რა გაკავშირი? აა თერჯოლასთან მაკავშირებს ის რომ ჩემი აი ბავშვობის, სიჭაბუკის ცხოვრების რაღაც მნიშვნელოვანი წლები არა, ნუ ნაწილი იქ ამა გატარებული, იმიტომ რომ იქიდან დედა ჩემის მხარე იქიდან არის წარმოშობით. სოფელის საზანო გახლავთ. ბევრი ჩემის სოფელი არა ჩეულებრივი ეზო გაქვს და აი ყველა მიცის რომ მე ხანდახან ხუმრობითაც აი მაიგებებენ ხოლმე ამ საზანოსთან ჩემი მეგობრები და ეს მაკავშირე მიყვარს ძალიან ის მხარე და ძალიან საკარგად გამოდის ეს მოდმივი კონტაქტი. აი ხალხს თვითონ ხა როგორ გითხრათ? კი ეს კონკრეტულ ადამიანებს როგორ არ ვიცნობ, სულ მოდმივად დავდიოდი ხოლმე ზაფხულის პერიოდებს იქ ვატარები, ისედაც მოდმივად დავდიოდი. ეხა როგორ გითხრათ, რომ იქ მოდმივად ხოლმე არ ცხოვრობდი, მაგრამ
მაგრამ აი ესეთი სიყვარული მაკავშირებს ამ ხალხთან ძალიან და უამრავი მეგობარიც ხავს იქით და აი ეხლა რომ დადიხართ და ხვდებით ამ ხალხს მე მესმის რომ ყალბათ ქვეყანაში ყველგან ხა თერჯოლა იქნება ეს თუ ზესტაფონი ალბათ ხა პრობლემები იდენტურია ხო ნუ მუშევრობა სამეცნიერო უამრავი პრობლემა არის უამრავი რა საკუთარი თავური პრობლემა რა არის თავური პრობლემა არის ის რომ უმუშევრობა ხალხს არ აქვს აბსოლუტურად არავითარი შემოსავალი არავითარი შემოსავალი თერჯოლა მაგალითად განთქმული იყო აი შამპანურის წარმოებაში საერთოდ ძალიან არაჩვეულებრივი ყურძენი მოდის იქ ციცკაც ოლიკაური ამას ერთმანეთს ციცკაცული ოლიკაურის კუბაში არის ცნობილი მთელ საქართველოში აღარ არის ეს ხალხი ისეთ რა იმერელი ადამიანი კაცი არის ძალიან სტუმარჩმოყარეა ხო ეს ხა იმერული სტუმარ მოვძანდი ჩემო ბატონო როგებადიშებიანი ხო აი ამას წინა შეხვედრა გქონდა და ერთი ჩემი აი შტაბის წევრი ძალიან არაჩვეულებრივი ადამიანი მეუბნება რომ ვაიმე რა ვქნა იქიდან იყო სადაც ის შეხვდა ვერაფერს ვერ დაკვადიჟებ დედა ჩემს აი ხაჭაპურის მეტი არაფერი არ აქვს სახში ხა აი იცით რა არის რომ აი ძიმე ცხოვრებაა რა ძალიან და მე ჩვენ გვინდა რომ სწორედ აი ამ გლეხს თვითონ სოფლის მეურნეობის მაცხოვრებელს ღიმელი დაუბრუნდეს შეულებრივი იმერული სტუმართმოყვარეობა დაუბრუნდეს მეზობელი დაპატიჟოს მეგობარი დაპატიჟოს უთხრათ მოგზანდით ჩემო ბატონო რაღაცა თითო ჭიქა ავწიოთ დავლიოთ მოგა ადგილზე საერთოდ არის სოფლებში ხალხი დარჩენილი ერთ ერთჯოლაში იცით რა არის მაგრამ უმეტესობა მაინც გასულია ის საზღვარგარეთ მე დიდი ნაწილია გასული საზღვარგარეთ ხე ეს ხო ცნობილი ფაქტია მაგალითად მე თვითონაც ჩემი ელჩობის პერიოდში თუ იტალიაში დაუშვათ არალეგალი შეიძლება ყოფილიყო 2008-2008 წლებს მომბ დაახლოებით 2004 წელს თუ შეიძლება ყოფილიყო დაახლოებით 4000 მე რომ მოვდიოდა 2008 წელს იქ არალეგალს უბრალოდ ვერ ითვლი დაახლოებით იქნებოდა 1-9000 მაინც 9000 მაინც და ეხლა ეს 14-15000-მდე ასული 14-15 არა ესე იგი სულ გადინება და გადინება როგორ შეიძლება როგორი იზრდება ან საარჩევნო სიების მოცულობა რაოდენობა ეს ხალხი უფრო გადის ჩვენ ხო კარგად ვიცით რომ ამ ხალხის ხარზე ცხოვრობს აი ის მათი ნათესავები დიდი ნაწილი ეს დიდი ნაწილი ეს თერჯოლაში ზეგივე ვითარება სიტუაცია არის აი აბსოლუტურად სიტუაცია არის ესეთ საქართველოს მოსახლეობის თითქმის 90% არის გასული საზღვარგარეთ უკმაყოფილი საშოვნად 90%-ზე უდნა მეტი დარჩენილია საქართველოში საიდანაც ამათი აი ამ დარჩენილი ნახევარი ან სიგარების ზღვარს მიღმა, ან სიგარების ზღვარს ზღვარზე ზღურზღურზე იმყოფება. კატასტროფული სიტუაციაა რა. არაფერი წარმოება საერთოდ თერჯოლაში არ არის. აი ხა მაგალითად ბადუნი ბიზინა თავის დროზე ყიდულობდა ძევრულ გეს, რომლითაც ელექტროენერგია უნდა გადაეყვანა საჩხერეში და ამ გადაყვანის სანაცვლოდ ხო თერჯოლის რაიონს მთლიანად უფასოდ აძლევდა ელექტროენერგიას. საერთოდ ნუ სახელმწიფოს აძლევდა ხო ელექტროენერგიის ამით ამოიზუნთქავდა ეს მაცული არ მისეს ამის საშუალება თვითონ აი იმ დეპუტატმა რომელიც დღეს მოქმედი დეპუტატია მაჟორიტარი ამ თერჯოლის რაიონიდან მე გეკითხებით რა არის ეს და საერთოდ ნუ აი საერთოდ წარმოება არ არის ამ რაიონში ან სად არის დაუშვათ ახლა ჰიბრიდული სიმინდები რო შემოვიდა მარტო თერჯოლის რაიონში არა ხო შარშა იყო მასიური აი ეს ის რა აი ჩვენ ჰიბრიდულ სიმინდზე თავსიკლავდა ეს ბობოხიძე კაცო ჰიბრიდულ სიმინდზე და თუ ასეთი კარგი იყო ეს ჰიბრიდული სიმინდი რატო წელსაც აღარ შემოვიტანეთ ეს იგი არ გაამართლა ხო ამ ჰიბრიდულმა სიმინდმა ხო უნდა შეგეძლოს აღიარო რომ რაღაცა არ გაამართლა აი ლოზუნგები დაუშვათ ხო 5 წლის წინ ეს ლოზუნგების ქვეყანა საქართველოს გამოდის პრეზიდენტი საქართველოს სიგარების გარეშე რატო სად დაიკარგა ეს ლოზუნგი სად დაიკარგა ეს ლოზუნგი და საქართველოს სიგარები არ არის აი კითხეთ სოფლებში ხალხს აი ჩეულებრივ ლეხს კითხეთ და ის გეტყვით რომ საქართველოს სიგარები დღეს უფროა ვიდრე 5 წლის წინ იყო ანდა დაუშვათ 5 წლის წინანდელი პროპაგანდა ხლო როგორ სოფლის მეურნეობა ცოტა მოშორდები რომ ეს მე თვითონ ხა ტექსტი მაგამის შავით თეთრზე წერია შესაძლოა სააკაშვილი ამბობს წინა საარჩევნო პერიოდში 2004 წლის ოქტომბერში და ნოემბერში უფრო სწორად და დეკემბერში რომ აი თვეების საკითხია ცხინვალის დაბრუნება
აი რომ ჩვენ ისეთ მექანიზმს შევქმნით ახლა დაუშვათ, რომლის მიხედვითაც აფხაზეთში უახლოეს პერიოდში დაბრუნდებიან ტოლული. კი, ეს კარგია, განსაკუთრებით 2008 წელს. სად არის აი ეს ლოზუნგები? ამით ხო ჩვენ ახლა რა ხალხს ტყუილ დაპირებებს ვარ? ჩვენ ლოზუნგებზე ვისაუბროთ, დავნებებ თავი მათ ლოზუნგებს. ჩვენი დაპირება რატო არის? ჩვენი დაპირება სანდო და უბრალოდ არწმუნებს. ჯერ ეს ერთი აი ავიღოთ. მე მაგალითად ძალიან ამჯერა რომ სოფლის მეურნეობის აყვავება შეიძლება ერთ წელიწადში. ამჯერა იწმინდა ადამიანი. აი იცით რა არის? ხალხს აი ხე რას ამბობს ვიძინა ივანიშვილი რომ ჩვენ შევქმნით მილიარდიან ფონდს. კი ბატონო. ხო? აი ამ მილიარდიან ფონდის რას გაკეთეს ეს მილიარდიანი ფონდი? რომ სოფლის მაცხოვრებელს შეიძლება ეკინა სესხის გამოტანა, თითქმის 100% სესხის გამოტანა და რაღაც გარკვეული დიდი ხმე ზუსტად არის, მაგრამ ძელვადიანი სესხის გამოტანა, რომელსაც მოახმარ შემდეგ თავის მეურნეობის აყვავებას, მოახმარს რაღაცა შემდეგ შეიქმნება აი რო განვითარდება ეს წარმოება სოფლის მეურნეობის პროდუქტი რო წამოიწევს, ხო? მომძლავრდება. შემდეგ შეიძლება მცირე საწარმოში ექმნა იქ რაღაცა გადაამუშავო, ხილი გადაამუშავო, ყურძენი ხო, ღვინო გააკეთო, ან წვენები გააკეთო, მერძევეობა შეიძლება განვითარდეს. მცირე საშუალო საწარმოები უკვე იწევს მუშების სამუშაო ადგილების შექმნას, თორე სამუშაო ადგილების შექმნას სამინისტროს შექმნა, ხა ეს ყო აბსურდია რა. რაღაც სამინისტროს შექმნეს, რომ თურმე ხალხი ადამიანები ვერ ახერხებს დასაქმებას, და ამიტომ ის დაგასაქმებს. როგორ ვერ ახერხებს? მე რომ მაგალითად წარმოება რო იყოს, ის ხალხი თავისუფლებს თავისი დასაქმდება, ხო? წარმოება არ არის და იმიტომ არ საქმდება. აი ეს დაბალ პროცენტიანი კრედიტები ცოტა ესეთი საფრთხილო საქმეა. ხა დღეს ამაზე ეს ხალხილოს ვერ მოასწრებთ ალბათ ღმას, მაგრამ პრინციპში ეკონომიკურად არის ცოტა საერთო. ხო, არა მგონია ისეთ, იმიტომ რომ აი თავარია რომ ჩვენ აი უბიძგოთ. აი თუ არ არის ზუსტი კრედიტები შესაძლებთ კრედიტს ყველა იღებს. გოგი თუ არ უბიძგეთ ამ ეკონომიკის განვითარებას, მაგრამ ბატონო ვიძინე მის ის თქვა რომ პირველ წელს თქვენ უფასოდ გექნება, პირველ კი არა, პირველ რამოდენიმე წელს უფასოდ ხო პერიოდში უფასო იქნება და უშოთ საწავე რომლითაც თქვენ დახრავთ უნებრივი ამ გლეხს არა კაცო იმის ფული რომ ტრაქტორში ის საწავე იყიდოს ხო ჩაასხას და მე ამიტომ არის დაუმუშავებელი მიწები, უამრავი დაუმუშავებელი მიწაა და აი თუ არ უბიძგე, თუ არ რაღაცა სტიმული არ მიეცი რომ ეს განავითარო, ისე ვერ განავითარებ. აი ეს არის იგივე ჯანმრთელობა, ეს მოყარა ხელისუფლება, ხო? მე თქვა რომ ისე პიარის თვალსაჩინო ისეთ კურს კარგად ხდება 4 მილიარდი 4 წელიწადში, მაგრამ იმას აღარ იმაში 4 მილიარდი აქამდე სად იყო? 4 მილიარდი ჯერ ესეთი რო გაყოფსე არის იგივე მილიარდი, მაგრამ ესეც ამისიც არ ჯერ მე მაგალითად არავის არ ჯერ ამის, იმიტომ რომ აქამდე პროცენტ ნახევარი იყო დაახლოებით მთელი ბიუჯეტის გამოყოფილი სოფლის მეურნეობის, რაც არის ძალიან მიზერული პროცენტი და აბსოლუტურად ვერ შეუწყობს ამ დარგის განვითარებას ხალხს. იგივე ჯანმრთელობის დაცვა ყოველს პირდებით და დაზღვევის პოლის ყოველს პირდებით დაზღვევას, ხო? როგორ შეიძლება ხა ადამიანი დაუშვათ ძირითადი ნაწილი, აი ეს შუა ასაკის ნაწილი არის დაუზღვეველი. როგორ შეიძლება დაუზღვეველი? მე პირადად დაუზღვეველი ვარ მოიცა. ხო? აი ჩეულებრივი ამბავი. ეს არის არაჩეულებრივი ამბავი, არადემოკრატიული, როგორც თქვენ თქვით. აი იტალიაში მაგალითად, ხო, სასწრაფო დახმარების მანქანით ვინც მოხვდება ადამიანი, ეს ავატყოფი თუ მოხვდა ან სტაციონარში, ან არასტაციო, სადაც ყველაფერი უფასოა. მისი შემდგომი ოპერაციაც უფასოა, აი სარეაბილიტაციო პერიოდის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და საიდან აიღეს ამათ? მივალთ მანქანა ჩვენს თქვენ. უნდა მივიდეთ, ჩვენ სხვა გზა არ აქვს. ძალიან გმადლობთ. დასაკურთხეზე ფედერალის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იყო ჩვენი სტუმარი გაცემის შემდეგ ნაწილში. სტრატეგიულ გამოკვლევათა ცენტრის დირექტორი ნათალა სახოკია ვისაუბრებთ დღეს შექმნილ მდგომარეობაზე. რეკლამის შემდეგ. მატრიცის სტუმარი დღეს სტრატეგიულ გამოკვლევათა ცენტრის დირექტორი ნათალა სახოკია, მასთან დღეს შექმნილ ვითარებაზე ვისაუბრებთ. დაგამშვიდობისა ქალბატონ ნათალა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. საერთოდ ზოგადი კითხვით ვინა დაიწყო არჩევნებამდე? Ну, სულ ცოტა დარჩა პრინციპში თქვენ ახევარია და საარჩევნო გარემოზე მინდა კითხოთ. თქვენ როგორ ხედავთ, როგორი გარემო მოგეხა საქართველოში? დღეს ერთი სიტყვით 7 ნომერიც ჩამოართვეს პრაქტიკულად. საშინელი, უსამართლო, სამარცხვინო, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ისეთ რაღაცები ხდება, რომ მე მიკვირს კიდეც, რომ
როგორ არესმით, ვინც ამას აკეთებს, რომ ასე აი სამარცხინო არის ალბათ ყველაზე კარგი სიტყვა ამ შემთხვევაში. სამარცხინო, აბარა, აი სიცხვილო უკვე პრაქტიკა. Ну, ერთი და იგივეა გასვაროთკა, სამარცხინოა და თუ არ გცხვენია, უსიცხვილო ხარ, ხო? ზუსტად ასეა. სხვა ჩვენ სიცხვილი ძალიან კარგი სიტყვა, რაღაც იცით, აი თქვა რო სალმონები რო აიღო, არა, იქ სულ ეს არის, სირცხვილი არ მაჭამო, ჩემტერ სირცხვილეს, აი მამოძრავებელი რამ არის და თუ ეს გაქრება, არა, ერთი ბერკეტი, რომლითაც შეიძლება ადამიანზე იმოქმედო ან ადამიანმა თავისთავად შეზღუდოს, გამქრალია. ანუ სამარცხინო, აბარა, აი მაგალითად, აჯარიმებენ ადამიანს, რომელმაც ორი დღის წინ 18 თუ 20000 აიღო და ეუბნებიან აქვს ბანკში და ეუბნებიან ვერ დაასაბუთეო. და გუშინ გვაჩვენებენ სოციალურად დაუცველ ადამიანს, რომელმაც 55000 გადარიცხა, რომელიც თვითონ ამბობს, რომ მე მომცა ვიღაცამ და გადავრიცხეო და არაფერი. Ну, იცით რა, რა არის ჩვენთან პრობლემა? ეს არ ეხება მარტო წინას არჩევნო პერიოდს. ჩვენთან გაქრა ფაქტი. აი ფაქტი როგორც ასეთი არ არსებობს. აი შეგიძლიათ რაც გინდა ის თქვა, რომ აი ვიღაცა მოკლა ვიღაცა, მაგრამ იმიტომ რომ არავინ ამაზე არ რეაგირებს და ჩვენ არ აგვაქვს მექანიზმი ამაზე რეაგირების და იმას ვისაც უნდა ცხვენოდეს არ ცხვენია, არა, ფაქტი არ არსებობს. აი არის და მორჩა. მოსაზრებების ქვეყანა ვართ, ხო, პრაქტიკულად დაუდგენელი გახდა რა მოხდა რეალობაში. ჩვენ ვიცით რა კომენტარი გაქვს. ვიცით რა მოხდა, მაგრამ ამას ვერავითარ მსვლელობას ვერ ვაძლევთ. ესე იგი ეს არ ხდება ფაქტი. ფაქტი არის ის, რაც მერე რაღაცა შედეგს გამოიღებს, ხო? აი ეს არის ჩვენთან დიდი პრობლემა. ეს სირცხვილი და პოლიტიკა არის ერთმანეთთან კავშირში, ხო? ძალიან დიდ კავშირშია, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ კავშირში. ჩვენთან ყველა ჩამოყალიბდა ესეთი პარადიგმა, რომ პოლიტიკა უსინდისო საქმეა, ეჭვი არის საქმე. არა, აბსოლუტურად არ არის სწორი ეს, რა თქმა უნდა. ჩვენთან არის ასე, ну, ბევრს მიაჩნია, რომ ეს პოლიტიკა არის რაღაცა. არ უსინდისო სიტყვა რო არ მიხმაროთ, რაღაც რაციონალური და მიზანშეწონილი საქმიანობა მხოლოდ. თუმცა მთელმა ისტორიამ, რაც და იმ ქვეყნები ზუსტად ისტორიამ, რომელსაც ჩვენ ბაძავთ, რომელიცაც ჩვენ შევნატრით, ასე ვთქვათ, აჩვენა რომ არის კიდევ მორალი, რომელიც ერთი შეხედვით თითქოს არაპრაგმატულია, მაგრამ რეალურად, როდესაც მორალს მისდევ, ის აღმოჩნდება ყველაზე პრაგმატული. ამიტომ ჩემი ღრმა რწმენაა, რომ ესენი ძალიან დიდ კავშირშია პოლიტიკა. ზუსტად წესიერი პოლიტიკა არის მორალური პოლიტიკა და პოლიტიკა ამორალურია, ეს მოარული ასეთი ისე დამკვიდრა ზუსტად იმან, ვისაც უნდა რომ თავისი ამორალურობა გათქვიფოს საერთოდ ამ ცნებაში, რომ ვითომც თუ პოლიტიკოსი ხარ, უნდა იყო ამორალური. ჩვენ ვიცით უამრავი მორალური პოლიტიკოსი, აი ახლა ხან ვაცლავ ჰაველი გარდაიცვალა და ვაცლავ ჰაველი იყო ადამიანი, რომელიც აი შეიძლება ითქვას, რომ ჩეხ ერს და ჩეხებსა და სლოვაკებსაც კაცმა რო თქვა, აი ღმერთმა გამოუგზავნა, რომ ეს ასეთი კაცი იყო. ჩვენს კონდა რაღაც იმედი, რომ ჩვენ ქვეყანაში წავიდოდა საქმეიანკეთ, ხო, რეალურად. ჩვენ საუბრობდით ლიბერალურ დემოკრატიაზე, საუბრობდით ლიბერალურ ეკონომიკაზე. როგორ არ ქონდა იმედი? იყო ამაზე საუბარი. აი მე რას ვაპარებ, როგორ არისო იმედი? ძალიანაც ქონდა იმედი და დღესაც გვაქვს იმედი, რომ რაღაცას გადავლახავთ. აბა იმედი რო არ იყოს, აბა რატო ლაპარაკობთ მე და თქვენ, არა? გვინდა მზად ვართ საერთოდ კი ამ ლიბერალური დემოკრატიისთვის. თუ იცით რა, რა მაინტერესებს პრინციპში რამე კი. ისაც ხდება. ეს არის ლოგიკა ჩვენი საზოგადოების განვითარების, თუ ეს არის თქო ერთი ჯგუფის მიერ მოხვეული თავს? იცით რა, რა თქმა უნდა, არ არის ჩემთვის ეს არ არის ლოგიკა. იმიტომ რომ იმ ფონზე რომ 100000ობით ადამიანი ქუჩაში დგას, თითქოს არ უნდა იყოს ლოგიკა, ხო? აი რაც არ უნდა ვთქვა ქართულ მოსახლეობას ჩვენს საზოგადოებაზე, რომ ნუ ასეთები ვართ, ისეთები ვართ, კონფორმისტები ვართ, რა ვართ, მაგრამ ბოლოს და ბოლოს ქუჩაში გამოვდივარ და რაღაცებს არ ვითმეთ. ესე იგი, ლოგიკური არ არის ის, რაც ჩვენ გვჭირს და ძალიან საინტერესოა, რომ და ჩვენი თითქოს უბედურებაც არის ეს, რომ ჩვენ გვადარებენ რატომღაც ჩვენს მეზობლებს და აღმოჩნდა, რომ ну ჩვენ იმას და გვეუბნებიან თქვენ იმაზე უკეთესად ხართ. მართალია, შეიძლება უკეთესად ვართ შუა აზიაზე, თუნდაც აზერბაიჯანზე, სომხეთზე, ну დემოკრატიის მხრივაც, მაგრამ ეს ჩვენი დამსახურებაა, ჩვენ არ ვითმენთ, თორე რო ვითმენდეთ, ისევე ვიქნებოდით. ამიტომ მე მგონია,
არ არის ეს ლოგიკა, უფრო რაღაც ამოვარდნა არის იმ რაღაც მიმდინარეობიდან, რომელშიც ჩვენ შეგვეძლო ყოფილიყავ. და სხვათა შორის ვარდების რევოლუციის შემდეგ ეს ძალიან დიდი იმედი იყო, რომ აი იმ ნაკაჩი ჩავარდებოდით, რომელიც ნელ-ნელა არა ნამდვილად არ გამართლდა, რომელიც ნელ-ნელა მიგვიყვანდა იქამდე, რომ ხა რა თქმა უნდა იმ ქვეყნებმა, რომლებსაც აქვთ ეს განვითარებული დემოკრატია, ეს გზა გაიარეს, გრძელი გზა გაიარეს, იქაც იყო ბევრი ტკივილები და ბევრი პრობლემები. ახლა მე ჩემ სტუდენტებს უვეუბნები, გრაფ მონტე-კრისტოში ხო გახსოვთ მეთქი, რომ ლოჟებს ქირაობდნენ იმისათვის, რომ ადამიანის სიკვდილი დაჟე ენახათ, ხო? ეს ყველაფერი იმ სამყარომ გაიარა. ჩვენ ზოგი ასე ამბობს, რომ ჩვენც გვჭირდება ამდენი დრო. არ გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ გიგანტების ხურებზე დგევართ. ჩვენ ვიცით რაღაცები, რაც იმათ გაიარეს. დაკითხული გვაქვს იმ დიდი მოაზრო. არის ცხვირი გავიტეხო სადაც. ხო, აუცილებელი არ არის რა თქმა უნდა და მე მაგალითები გვაქვს, მე ნანახი გვაქვს, მე უამრავმა ჩვენ ახალგაზრდა მისწავლა იქ და რაღაც საფუძვლები გაიგო ასე შემდეგ. ხო, ზანით რო იმედი გაქვს რომ რაღაცა შეიძლება, მაგრამ ესეთი კითხვა მოქვს, აი ვინც ამარჩევნებში მონაწილეობს, თქო, ფიზინა ივანიშვილის გარდა პერსონალურად. პრაქტიკულად ყველა ის ადამიანი ქართულ პოლიტიკაში ძალიან დიდი ხანია არის უკვე, ხო? ათეული წლებია და არ ვიტყო. ძალიან ცოტა ხალხი გამოჩნდა ახალი მაინც. ანუ რეალურად ისევ ის ხალხია და რა უნდა შეცვალა. იცით რა, აი ეს სტერეოტიპია, ძალიან კარგია ეს კითხვა რომ მომეცით, იმიტომ რომ ეს სტერეოტიპი მკვიდრდება. ისევ ის ხალხი. ჯერთი რას ნიშნავს ისევ ის ხალხი? Ну, вина, მაგალითად, ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც, ну, 10-12 წელია არიან პოლიტიკაში. ძირითადად არიან ოპოზიციაში და ნუ იბრძვიან და რა არის ამაში ცუდი, ვთქვათ. ხო, ძალიან კარგი. ეხლა ის რას ცდილობენ, რომ დაამკვიდრონ შევარდნაძის ხალხი. ეს არ არის მართალი. მე იქ შევარდნაძის ხალხს კაცმა არა, რა მოხდა შევარდნაძის ხალხი შეიძლება იყოს რა პრობლემა შევარდნაძის ხალხი ყველა ბანაკში იქნება, იმიტომ რომ შევარდნაძის ხალხი შევარდნაძის დროსაც იყო უამრავი ღირსეული ადამიანი და ეკავათ კიდეც პოსტები და იქ არის 1-2 ასეთი, მაგრამ რეალურად შევარდნაძის ხალხი კაცმა რო თქოს უფრო მართლ პარტიაშია, ხო? აი ეს სტერეოტიპები მკვიდრდება, ძველი პოლიტიკოსები, ძველი სახეები არ არის ასე. ახალი სახეები მოდიან, უამრავი ახალი სახეა. აი მაგალითად ბატონი ზალი, რომელიც თქვენთან იყო აქამდე, ხო? ის გამოცდილი დიპლომატია და ეხლა მიდის პოლიტიკაში. ეს არის ახალი რაღაც. Ну, ზაზა პაპუაშვილი მაგალითად, რომელიც არის მაღალ პროფესიული, მე ვიტყოდი, ძალიან ნიჭიერი მსახიობი, რომელიც ეხლა მიდის პოლიტიკაში. მაგრამ და ეს ამაში ცუდი არაფერი არ არის, იცით? მე მინდა ვთქვა, სახიფათო რა თქო, პოლიტიკაში მიდის დილეტანტი ყველა საქმეში. ესე იგი ადამიანი, რომელსაც არაფერი არ სადარუსწავლია და არც ერთი საქმე პროფესიულად არ გაუკეთებია. და ის ადამიანი, ვინც იცის რა არის ცოდნა, ვინც გონება და სისხლი დაანთხია იმისაც, რომ რაღაცა პროფესია ესწავლა და პროფესიონალი გამხდარ, იმან ზუსტად იცის რა არის საჭირო იმისაც, რომ სხვა საქმეში გახდე პროფესიონალი. პროფესიონების და მსახიობების მოძალება საშიში არ არის უშუალოდ. არა, ნამდვილად არ არის საშიში, არა, ნამდვილად არ არის და ეს თელ სოფლიოში ხდება. ხა ძალიან ყბადაღებული მაგალითია, მაგრამ ჩვენ ვიცით ძალიან წარმატებული მსახიობი პოლიტიკოსი, რომელმაც სოფლიო შეცვალა, ხო? და ნუ არქიტექტორია ნეტანიაჰუ და რა ვიცი ასეთი არ არის ესა განსაკუთრებით, ნუ არის ერთეული მაგალითები, რომელსაც აი მაგალითად იგივე ბატონი ზაზა პაპუაშვილი, რომელსაც რომ ერთი წუთი წარმოვიდგინოთ, რომ სხვა პარტიაში რო ყოფილიყო, არა, მე მაინც მივცემდი ხმას, თუმცა მისი ამორჩეული არ ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრინციპის დონეზე მას მივცემდი ხმას, იმიტომ რომ ეს არის პროფესიონალი, ეს არის ადამიანი, რომელმაც დიხოტომია კეთილი და ბოროტის გარჩევა შეუძლია ამ დიხოტომიაში, სხვანაირად ჰამლეტს ისე ვერ ითამაშა, როგორც მან ითამაშა. ეს არის ადამიანი, რომელსაც პასუხისგებლობის გზნობა აქვს, სიმამაცე არ გამოეკერება უმრავლესობის აზრს, თუნდაც მისი გუნდის წევრები, სხვაჩვენს ამაზე საჭიროა ლაპარაკი. იცით, ჩვენს პოლიტიკაში დამკვიდრდა ესა, რომ აი მე მხარს უჭერ გუნდის წევრი ვარ
და აბსოლუტურად უკრიტიკოდ ორჯერ 2-9-ზე ვამბობ, რომ ორჯერ 2-9. და პოლიტიკა, დღევანდელ პოლიტიკას და პოლიტიკური ცხოვრება, რომ გამოცოცხლდეს, აუცილებელია, რომ მასში მოვიდნენ დამოუკიდებლად მოაზროვნე და მამაცი ადამიანები, რომლებიც შეძლებენ თავიანთი პრინციპის დაცვას, პრინციპების დაცვას. და როდესაც რაღაც გადაწყვეტილებაზე გაუჩნდებათ ეჭვი, რომ ეს შეიძლება სწორი არ იყოს, იმიტომ რომ პროფესიონალები არიან, იმიტომ რომ შრომა იციან, ეცდებიან გაიგონ რაში არსი, შეიძლება თვითონ ცდებიან, შეიძლება არ ცდებიან, მაგრამ ძალისხმევას არ დაიშურებენ იმისათვის, რომ გადაწყვეტილება მიიღონ გაცნობიერებულად და პასუხისმგებლობით. საიდანაც დავიწყეთ იქნინ ახლა ერთი წუთი დავუნდეთ, თქვენ თქვით რომ ახლა უსინდისო გარემო გვაქვს, ხო? კი, ნამდვილად. საოცარი გარემო შეიძლება. რეალურად მივაღწევთ არჩევნებამდე, როგორ ხედავთ? იმიტომ რომ ეს პატარ-პატარა ხო კბენა თუ ჩქმეტა უკვე იმენად ოღონდ აღარ არის პატარ-პატარა ფული გაუქმდა ფაქტიურად. ხა იმ დღეს ლაპარაკი იყო, რაღაც კლიპის გაკეთება უნდა და არიციან როგორ შოვონ ფული. არ არის პატარ-პატარა, მივაღწევ თუ არ არჩევნებამდე, მაინც იმედი მაქვს რომ მივაღწევ. იცით და არა მარტო იმიტომ რომ ვთქვა ქართულ ოცნებას. მე მგონია ანა ხომ არ თუ კარტოფილებზე არ არის საუბარი, ჩვენ ქვეყანაში. ანუ ორი ეს ორი ძალა. ყველას ჭირდება არჩევნებამდე. მე მგონია ვიღაცებს ნაციონალურ მოძრაობაში ცეყოფა თქონიერება, რომ რაღაცნაირად ძალიან სამარცხინოდ არ წაიყვანონ თავისი პოლიტიკური ბედი და ასევე საქართველოს. თუმცა ბაქრაძის და მერაბიშვილის დასახელება პირველ ორ ნომრად უკვე წარმოაჩინეს, რომ ეს არის მათი რესურსი, ანუ ის ადამიანები, ვინც არის. რესურსი არ აქვს, ხო, რა თქმა უნდა, ხო, ნუ თქვა იგივე ბატონ ზაზა პაპუაშვილის მეტოქე ნაციონალური მოძრაობიდან არის არჩილ გეგენავა, რომელიც არის ბიზნესმენი, რომელიც ყველა მიცის, რომ ბიზნესმენია და კაცმა რო თქვას, დიდი არც არაფერი გაუკეთებია, მე მგონი, მთაწმინდისთვის, მაგრამ ნუ რესურსი არ არის. ძალიან დიდი მადლობა. ჟანრის კრიზისია. ძალიან დიდი მადლობა. ნათალია სახოკია, სტრატეგიულ გამკვლევთა ცენტრის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მატრიცის დასრულებისთანავე ეთერშია ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, მე კი ხვალამდე გემშვიდობთ. მადლობა.